გამარჯობა, ჩემი სახელია რენატა. პირველი ტატუ გავიკეთე ვიყავით 13 წლის. მოძღვენ დედას, ტებაზე მოწერია. მაგრამ ესეთმა ვიღაცამ დამახატა ინდუსურიც არისო და ისე პატარა იყო და გამიკეთა თავის გაკეთებული აპარატი, რომელიც ძალიან მტკივნეული იყო. ძალიან წარეც მახსოვს პირველი ტატუ. Ну, მაგის მერე დავიწყე და თითქმის თელცხოველი მოხატული მაქვს, ფიქრობ რა, ჩემი ტატუარი, ჩემი ნაწილი. როდესღაც ვიყავი ეს კონკრეტული რაღაც მცენარე, ცხოველი, თუფრინველი. ყველას ძალიან მიყვარს შივა მახატია ზურგზე. ინდოეთის მერე დავიხატე, ანუ ინდოეთსა ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ჩემ პიროვნებაზე. შივასთანაც რაღაც კონტაქტი მქონია როდესღაც. Да, фикроп, ერთხელ თუ დაიბადე, ყოველთვის არსებობ და ყოველთვის იქნები. ეს არის მზე, ზისხივი ჩამორდნილი გეიშა მახატია კიდე. გეიშა ჩემთვის ძალიან საინტერესო რამ არის, ანუ გეიშა იყო მრავალფუნქციური ქალი, რომელიც იყო ძალიან ნიჭიერი და ფიქრობ, ყველა ქალი ეგეთი უნდა იყოს. გატეხილი გული, ჰარდბრეიკერი ხარო ჩემი მიჭიმეუნება. ხო და რავი, მიყვარს ესეც. ალბათ გულის გამტეხველი არ ვარ, მაგრამ ჩემია ძალიან. სამჯერ გადავიკეთე ერთი ტატუ აქ მეხატა ეშმაკი იდგა და ეხუტებოდა გოგო რომელიც წიროდა რადგან ვფიქრე რომ სიყვარული იყო ბოროტება რაღაც ასაკში მე ეს გადავხაზე სტატუს წითლად და მივხვდი რომ სიყვარული ბოროტება არ იყო მე საერთოდ სხვა გაწავედი და ყვავილები დავიხატე რადგან სიყვარულს არ ჭირდება ამგდენი აი ფიქრი რა ბოროტება სიკეთეა თუ რა სიყვარული სიყვარულია. ხელზე მაქვს დრაკონის ტყავი, კატანა, დრაკონი, ფლამინგო, მცენარეები. ეს გავიკეთე ჩევით, ატუს ნემსით. კოი მინდოდა, მაგრამ გავამოვიდა ქაშაყე თუ რაღაც ეგეთი. ეს გავიკეთე ჩემი ხელით, ტატუს ნემსით, ტატუს საღებავით, მაგრამ მესამე წერტილის მერე რაღაცა ცოტა ამისდა, ცოტა ბევრი დავლია. ბუდა ყოსაცენებით აკვატერია იაპონურად სიყვარული და მაგის მერე ძალიან გორმა ადამიანმა გაიკეთა ეს ტატუ რაღაცა ინსპირაცია ვიყავი და ძალიან მომწონს ეს ფაქტი. მეორე ფეხზე მაქვს საკურა. საკურა ძალიან მიყვარს, ზოგადად იაპონური კულტურა მიყვარს. მართალია დიდი არაფერი ვიცი იაპონიის კულტურაზე შენაკოშერებით, მაგრამ გრძნობ და ზოგადად შეგრძნებებით ხარობ გრძნობ, რომ ჩემია ძალიან და რაღაც საკურა სცენარები ყავილები ძალიან მიყვარს. ჩემ შემთხვევაში ალბათ იმიტომ გავიკეთე პირველი ტატუ, რომ რაღაც ისტორია მქონდა დედასთან დაკავშირებით და მინდოდა თელი ცხოვრება დამშვენდა ჩემში ეს ისტორია და ყოველი ტატუ რაღაც ძალიან ახლოს არის ჩემთან, სულიერებასთან, არა მხოლოდ სხეულს ვილამაზებ ამითი, არამედ გამომხატავ ჩემს სულის ნაწილაკებს სხეულზე, რომელიც დამრჩება თელი ცხოვრება. კიდე ძალიან ბევრი ტატუს მაქვს სამაულოდ თელი ხელი და ზურგი მინდა რომ შევისო და რავი, სანამდეც ადგილი მეყოფა, მაუნდე გავაგრძელებ ხატვას სულის ნაწილაკების.